მაგარია. მოდი განვიხილოთ აი ეს ავტომობილი. ეს არის ნათო BMW M4. ეს არის დღეს ითვლება ძალიან მაგარ ავტომობილად, ხო? ვინაიდან ეს კაბრიოლეტი არის, ამ კაბრიოლეტს თავისი კლიენტი ყავს, როგორც ესე რომ ვთქვათ, ხო? დიახ, დიახ. კაბრიოლეტი ძალიან ახალგაზრდულიც არის, ყველაფერთან ერთად სპორტული ავტომობილი, სწრაფი ავტომობილი და მით უმეტეს ზაფხულის პირობებში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული ავტომობილი იმის გათვალისწინებით, რომ ჭერი შეიძლება გადახსნათ ამ ლუკა, ახლა მე ამაზე დავჯდები. და დავკრუგო ვაკე საბურთალო იქით აქით. და ის ცარიელი რო არის, ცოდვა რა ისიდენია? ერთი გამოაცხადე, თუ ვინმე არის პენსიონერი, ადგილი არის თქო, ა? მე გავალ ამ მანქანას ვიყიდი, დავკრუგავ, მაგრამ შენ გამოაცხადე, რომ გელა ბარკალაია მარტო მოძრაობს თქო და პენსიონერ ქალს ეძებს თქო, რომ გავასეირნო, ხო, აბა მარტო ხო არ ვისეირნებ. მოდი აბა დაჯექი. მოდი ლუკა. მერაბი, შენ ამბობ, რომ აი მითხარი გულწრფელად. აი ამ წუთას შენ ამბობ, რომ გირჩევნია პორშე? დიახ. პორშე გირჩევნია? ორივე თავის კლასში იდეალური ავტომობილები არის, მაგრამ ნუ გემონება ცოტა ისეთი საკითხია, ყველა მაინც პორშეზე შევაჩერებდი ჩემს არჩევანს. დიახ. შენ ცოლის მოყვანამდე გინდა ეს თუ ცოლის მოყვანის მერე? ესეც საკითხავია კაცო. არც მოყვანამდეა ორივე და არც მოყვანის შემდეგ იქნება. დათო, მოდი აბა დაახასიათე ეს ავტომობილი. რატომ უნდა იყიდოს ეს ვთქვათ ჩემნაირმა კაცმა? მე არ მინდა ეს. ეს მაინც არის ახალგაზრდებისთვის, ხო? მერე სათქვენოა ბატონო გელა, იდეალური ავტომობილი არის ქალაქში გასავლელად, ყველას თვალს იზიდავს, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ როცა ქალაქში გაივლით, ყველა თქვენ გართმევთ ხელს, ყველა თქვენთან მოდის, თუ BMW-ში ზიხარ, მით უმეტეს ყველას ყურადღებას იქცევ. კი, მაგრამ ახლა მე ამით რო გავიარო, ერთი პრობლემა მაქვს. აბა. იქით ვინ დავსვა? გამოვაცხადოთ ვაკანსია. ვაკანსია გამოვაცხადოთ, რომ ის ადგილი თავისუფალია. თავისუფალია, დიახ. კარგი. ლუკა, წამოდი. ლუკა. შენ პირადად ამ ორი ავტომობილიდან მაინც რომელს აირჩევდი? მე ავირჩევდი პორშეს. შენც პორშეს აირჩევდი? პორშე უფრო გირჩევნია თქვენ ახალგაზრდებს ვიდრე ეს? დიახ. მე მაგალითად პირადად მე ამას ავირჩევდი, იმიტომ რომ მე მაინც პენსიონერი ქალები მომწონს, ვთქვათ და პენსიონერები უფრო ჩაეტევიან აქ ვიდრე, ხო ესეა? დიახ. აქედან გამომდინარე.